სათამაშო ბიზნესისთვის ახალი რეგულაციების შემოღება იგეგმება დამატებით რეგულაციას ფინანსთა სამინისტრო ევროკავშირში კანდიდატის სტატუსისთვის 12 პუნქტიანი გეგმით. საუბარია ფულის გათეთრების და ტერორიზმის დაფინანსების აღკვეთის ხელშეწყობის მიზნის ზედამხედველობის გაძლიერებაზე, იგეგმება ლიცენზიების შემოღება ონლაინ კაზინოების და მომგებიანი თამაშების მოწყობისთვის. Ასევე გემზე მოწყობილი აზარტული და მომგებიანი თამაშების რეგულირება. Საკითხი ფინანსთა მინისტრის მოადგილემ სათამაშო ბიზნეს წარმომადგენლებს უკვე გააცნო, როგორ ხდება ახალ რეგულაციებს სათამაშო ბიზნესი და რა გავლენა ჰქონდა ლეგალურ ბიზნესზე უკვე ამოქმედებულ გამკაცრებულ წესებს. გიორგი მამულაშვილი, სათამაშო ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, მოგესალმები. Madlobă, თქვენი დროისთვის, თქვენ ხართ ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ასოციაციის. Პირველ რიგში მოდით შეხვედრის დეტალები, რა თემებზე იყო საუბარი, ეს უფრო ზედამხედველობის გამკაცრება თუ შემოდის ამ დამატებითი წესები სათამაშო ბიზნესის. Ეს არის დამატებითი მოთხოვნები ოპერატორების მიმართ, ეს არის ჩვეულებრივი ლიცენზირება. Აღნიშნული პრაქტიკა, რა თქმა უნდა, მსოფლიოში ბევრ ქვეყანაში არის და ჩვენთვის ეს პრობლემას არ შეადგენს. Გამომდინარე იქიდან, რომ ეს პრაქტიკა დანერგილია, ამართლებს, თუმცა მნიშვნელოვანი მომენტი ის არის, რა ეღირება აღნიშნული ლიცენზია. Აი რომ განმარტოთ, სახმელეთო კაზინოს შემთხვევაში იყო ლიცენზირება ერთი გადასახადი და მეორე მოსაკრებელი შემდეგ უკვე მის ზომიდან გამომდინარე, ონლაინ შემთხვევაში იყო მხოლოდ მოსაკრებელი. Კი ბატონო, მოსაკრებელი. Ახლა ონლაინზე ჩემო საკმაოდ მაღალი, იმიტომ რომ დიფერენცია რო გავაკეთოთ ონლაინსა და ოფლაინ შორის, კაზინოში მაგალითად მაგიდავის კვარტალში 15000, ონლაინში ერთი მოსაკრებელი არის 250000. ჩვენ ვიხდით ორ მოსაკრებელს, ანუ სპორტზე ცალკე და კაზინოზე ცალკე. Შესაბამისად, ონლაინზე შემოდის ლიცენზია. ონლაინზე შემოვა ლიცენზია. აქ ერთს რასაც ჩვენ არ ვეთანხმებით, ეს არის ის, რომ კაზინოს ნაწილი ორ ნაწილად იყოფა. ერთი იქნება სლოთ კლუბების, ესე ვთქვათ, სლოთ აპარატების ლიცენზია და მეორე იქნება კაზინო თამაშების ლიცენზია. ჯამში იქნება სულ სამი ლიცენზია, მესამე იქნება მომგებიანი თამაშობების ლიცენზია. Ანუ გადასახადებიც განსხვავებული იქნება? Savaraunul de გადასახადები ერთი და იგივე იქნება, როგორც ჩვენ ქონდა საუბარი, თანხა რა თქმა უნდა არ გაჟღერებულა, იმიტომ რომ ამას შეიძლება ჭირდება და მუშაობა ჭირდება. Მე შემიძლია გითხრათ, რომ საკმაოდ კარგი შეხვედრა იყო და მართლა სამუშაო გარემო შეიქმნა ამ ბოლო შეხვედრიდან და ეს შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ ერთ-ერთი პირველი და წარმატებული შეხვედრა იყო ბიზნესსა და ფინანსთა სამინისტროს შორის. Მე დიდი იმედი მაქვს, რომ დაპირებისამებრ ფინანსთა სამინისტრო განხილვებში ჩაგვრთავს და უფრო მეტად შეგვეძლება ჩვენ ევროპის ქვეყნების პრაქტიკა შემოვიტანოთ და გავაცნოთ განხილველებს აღნიშნული კანონმდებლობის. Რატომ არ ეთანხმებით იმ ნაწილში, რომ კაზინო და სლოტები გაიყოს? Ანუ რეალურად გადახდა მოგვიწევთ, ხო? კი ბატონო, ორი ლიცენზიის აღება მოგვიწევს. დღესდღეობით არის საქართველოში იმის პრაქტიკა, როდესაც მიწის ობიექტზე გაქვს, ესე ვთქვათ, კაზინო, სლოთ აპარატების ლიცენზია ბევრად ნაკლები ღირს, ანუ თუ დავუშვათ, კაზინოს ლიცენზია ღირს 5 მილიონი, სლოთ აპარატების ლიცენზია ამ შემთხვევაში ღირს 100000, ორი სივრცე არის, კი ბატონო, ამაზე ვთანხმდებით, თუმცა განსხვავება დიდია. Ჩვენ შემთხვევაში სავარაუდოდ ლიცენზიების ფასი ერთი და იგივე იქნება და ეს იქნება ასე თუ ისე არამართებული ონლაინის მიმართ. Ну, ფინანსური ნაწილი ჯერ არ ვიცით, შესაბამისად იმაზე ვერ ვისაუბრებთ, რომ ეს დამატებითი ფინანსური წნეხი რამდენად მაღალი იქნება, თქვა, ბიზნესებისთვის. Რაც შეეხება კონტროლის მექანიზმების გამკაცრებას, ამ ნაწილში დღესაც საკმაოდ კაცრად კონტროლდება, ამით უმეტეს ონლაინ კაზინოებში ამავალი ნებისმიერი თანხა, ტრანზაქცია და ასე შემდეგ. Რამე სიახლე არის, რაც საოპერაციო კუთხით შეიძლება გამოწვევა იყოს? ნახეთ, დღესდღეობით და აქამდე საკმაოდ კარგად კონტროლდებოდა სათამაშო ბიზნესი საქართველოში, თუმცა ამას ყოველთვის, ესე ვთქვათ, შავი პიარი მოყვებოდა, რომ სათამაშო ბიზნესი უკონტროლო არის და მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი ოპონენტები და ზოგიერთი პოლიტიკური წარმომადგენლები დღესაც იმ შეცდომას უშვებენ, რა შეცდომას დაუშვა წლის დასაწყისში ხელისუფლებამ, როდესაც მიიღო გამკაცრება აზარტული თამაშების კანონში და დღეს მივიღეთ ცოტა სხვა რეალობა. Თურმე ისე არ ყოფილა სავალალოდ საქმე, როგორც იყო აქამდე, მაგრამ დღეს ნამდვილად ძალიან ცუდ ვითარებაში ჩავარდით. Სათამაშო ბიზნესი ყოველთვის კარგად კონტროლდებოდა, თუმცა კონტროლს ჩვენც მიემხრობით. ზუსტად ერთ-ერთი საკითხი ფინანსთა მინისტრის მოადგილესთან ის იყო, რომ კონტროლი გამკაცრებულიყო ზუსტად არალეგალურ საიტებზე და არალეგალურ თამაშებზე ჩართულობის კუთხით.
ჩვენი მოთხოვნა, ესე ვთქვათ, და თხოვნა და მიმართვა იყო ის, რომ ჩვენთან ერთად რაღაც სამუშაო ჯგუფი შექმნილიყო, რომელიც იმუშავებდა უცხოურ საიტებზე, თანხების გადარიცხვის შეზღუდვებზე, მათ რეკლამაზე, იმიტომ რომ დღესდღეობით საკმაოდ გავრცელებულია უცხოური საიტების შემოსვლა. თუმცა ბანკებს აქვს შეზღუდვები. შეზღუდვები აქვს, აქაც მოდით სწორედ რო განსაზღვროთ, შეზღუდვები არის მხოლოდ აზარტული თამაშების MCC კოდებზე, თუმცა პრაქტიკა გვაჩვენებს იმას, რომ არც ერთი არალეგალური საიტი არ იყენებს აზარტული თამაშების MCC კოდებს. ამის შეზღუდვა საკმაოდ შეუძლებელია, მსოფლიომ ვერ მოახერხა და დღესდღეობით მსოფლიო მიდის იმისკენ, რომ ადგილობრივი ოპერატორი განავითაროს და ამით ხელი შეუშალოს უცხოური არალეგალური ან ადგილობრივი არალეგალური საიტების თარეს იმ ქვეყანაში. გაზრდილია მოთხოვნა, რამე სტატისტიკა გაზრდილია. იყო ერთი მახსოვს ბატონო გიორგი, რომ ნუ ახლა ხანს დაიდო თქვენს გვერდზეც დღეს, რომ ეგრეთ წოდებული ხელზე მაზები, ანუ თამაშები ორ ადამიანს შორის, ესეც გაზრდილია, სტატისტიკა კვლევა არის გაკეთებული, ეს კვლევაც საინტერესოა, ვინ გააკეთა და ამ პრობლემაზე თუ შეეხეთ საუბრის. ნახეთ, ზუსტად არალეგალურ საიტებზე ჩართულობა და არალეგალურ თამაშებში ჩართულობა არის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ჩვენ ყველაზე მეტად გვაწუხებს, იმიტომ რომ ეს ბიზნესისთვისაც პრობლემა არის. Ну, რავის, ну, შეექმნება ილუზია, რომ იმ ხალხს, ვისაც შეეზღუდა თამაში, იმათმა დღეს შეწყვიტეს საერთოდ აზარტულ თამაშებს ჩართულობა, შეიძლება რაღაც ნაწილმა შეწყვიტა, მაგრამ მაგის ილუზია მორავისნო ექნება, იმიტომ რომ ადამიანი ყოველთვის ცდილობს რაღაც გამოსავალი იპოვოს. შესაბამისად, მარტივი ლოგიკას რო გავყვეთ, ის 18%, რომელიც დღესდღეობით მომხმარებლების მოაკლდა აზარტულ თამაშებს ქართულ ოპერატორებს. ჯამში 18%. კი, საშუალო 18%-ამდე მოაკლდა. გადაინაცვლა უცხოურ ბაზარზე. პლუს მაგას კატეგორია 21-დან 25-მდე ეგენიც აზარტულზე თამაშობენ. პლუს მაგას, როდესაც გააქტიურებულია კრიმინალური წლები, მე ვაგად ყველას კრიმინალებს ვეძახი, როგორც არალეგალურ, ესე ვთქვათ, ოპერატორებს, რომლებიც საქართველოში ოპერირებენ, ასევე ხელზე მაზავში იყოს, ხო? როდესაც გააქტიურდნენ, ეს ხალხი გააქტიურდა, იმიტომ რომ მოთხოვნილება გაჩნდა და ბაზარი გამონთავისუფლდა. ეს აქამდე არ იყო, იყო ერთეული შემთხვევები, ისიც იყო უფროსის ჩართულობის მეშვეობით, ხო? როდესაც იგივე არასრულწლოვანი ერთეულობა თამაში და ასე შემდეგ. თუმცა აქაც ჩვენი ოპერატორები საკმაოდ დიჩრომას წევდნენ იმისთვის, რომ ეს აღმოეფხრათ და საკმაოდ წარმატებულად ახერხებდნენ ამას. დღესდღეობით ეს ხალხი ყველა, ვინც გამონთავისუფლდა, გადალაგდა უბრალოდ ამ შავ ბაზარზე და მასიურად მიდის მათი ჩართულობა არალეგალურ თამაშებში. მინუს 18% დამაზუსტებელი კითხვა მაქვს, რიცხობრივად რამდენია? რიცხობრივად ესე დათვლილი კონკრეტულად მოთამაშეების რაოდენობა გამომდინარე იქიდან, რომ ერთი ადამიანი შეიძლება იყოს 3-4 ტოტალიზატორში ჩართული, არ არსებობს და ამის სტატისტიკა და დადგენა შეუძლებელია, იმიტომ რომ ბაზების გაცვლა არ ხდება ოპერატორებს შორის და შესაბამისად აქ არის ბრუნვიდან გამომდინარე და შემოსავლიდან გამომდინარე. საინტერესო იქნება რაღაცნაირად ეფექტურობის ამ კანონპროექტის და შეზღუდების ეფექტის შეფასება. Ну, 1 მარტს ამოქმედდა და რაღაც პერიოდი გასულია, მაგრამ ალბათ ერთი წლის თავზე უკვე საინტერესო იქნება და არ ვიცი ამ მიმართულებით მუშაობთ, თორე ერთ-ერთი მთავარი мотиваცია იყო, რომ სოციალური ფონი შედა ძიმია, შესაბამისად აზარტული თამაშები ამძიმებს კიდევ უფრო სოციალურ ფონს, დამოკიდებულება, ну, მოკლედ ზრუნვა ადამიანებზე, რომლებსაც არ ეთამაშათ. დღეს თქვენ ამბობთ, რომ ის ადამიანები ისევ თამაშობენ, უბრალოდ სხვა გზები აირჩიეს ამისთვის. ამიტომ საინტერესო იქნება თქო, ერთი წლის თავზე ეს პროცესი უკვე რიცხვებში როგორ შეიძლება გამოსახოლობით იყოს, ხო? ერთ-ერთი გადაწყვეტილება, რომელიც ასოციაციამ მიიღო თავის წევრებთან ერთად, იყო ის, რომ მარკეტინგული ხარჯები, რომელიც მათ ჰქონდათ არამარტო ტელევიზიებში, არამედ სპორტული მიმართულებით, ძალიან ბევრი კლუბის სპონსორები იყვნენ, გაჩერდა. ამაზე ხო შეგიცვლიათ გადაწყვეტილება? ჯერჯერობით გადაწყვეტილება არ შეგვიცვლია, თუმცა მიდის ბჟელობა იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცნაირად ხელი შეუშალოთ უცხოურ, ესე ვთქვათ, არალეგალურ ოპერატორებს საქართველოს ბაზარზე შემოსვლა და შეიძლება განვიხილოთ ჩვენ და საზიანოთ, რა თქმა უნდა, უბრალოდ ესე ვთქვათ, როგორც ყოველთვის აზარტულ თამაშებს მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ლაპარაკობდა, რომ არანაირი სოციალური პასუხისგებლობა არ აქვს, იგივე ის გუნდების დაფინანსება, სპორტსმენების დაფინანსება, მე ვთვლი, რომ ეს იყოს უთავო სოციალური პასუხისგებლობა, იმიტომ რომ არანაირი მარკეტინგული უფოგება არ ქონდა. შეიძლება ავიღოთ რაღაცა დოზით სოციალური პასუხისგებლობა,
თუმცა ესეთი გადაწყვეტილება, რომ დღეს მასიურად დაბრუნდით სპონსორობაში არ არის და რეალურად აქაც ესე ვთქვა, სპორტმა 30 მილიონი ლარი დაკარგა წლის განმავლობაში, რომელსაც აზარტული თამაშების ოპერატორები აპირებდნენ წელს დაეხარჯა. ხო, ძალიან ბევრი კლუბი, მათ შორის უმაღლეს ლიგაში მოთამაშე კლუბები საკმაოდ დიდი ფინანსური პრობლემების წინაშე არიან. დაახლოებით რამდენი შემცირდა წელს მარკეტინგული ხარჯი? Რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ ხარჯები აქვს. მე შემიძლია გითხრათ, რომ ტელევიზიებში 400 მილიონი დაიხარჯა წინა წელს, სადღაც 40 მილიონი. 400 მილიონი. 400 მილიონი. კი, 400 მილიონი დაიხარჯა წინა წელს. სადღაც 150 მილიონამდე მიდიოდა, ასე ვთქვათ, ბანერებზე და აუტდორის რეკლამაზე და სპორტის იყო სადღაც 40 მილიონი. სრულად ნულია წელს. წელს მარტის მერე ფაქტიურად ნულია. აქ იყო აქტივობა იანვრიდან მარტის ჩათვლით, სანამდე ამოქმედებოდა ეს კანონი და ჩვენ გავაორმაგეთ მაშინ ოპერატორებმა გავაორმაგეს თავისი აქტივობები, თუმცა მარტის მერე რეალურად არანაირი აქტივობა არ ყოფილა. დასაწყისში უფრო დიდი ეფექტი ჰქონდა თუ არა, თქვათ მარტის მერე როცა ჩაიკეტა გარკვეული პირებისთვის თამაში, ანუ ეს 18% დასაწყისში უფრო მაღალი იყო თუ შემდეგ უფრო რეალურად შეზღუდვა შემოვიდა 1 იანვრიდან 25 წლამდე პირებისთვის, სიები ამოქმედა 1 მარტს და შესაბამისად ნენელა უკვე ადამიანებმა დაიწყეს ახალი ბაზრის მოძებნა. ანუ ეს იყო ესე ვთქვათ ზდადი ეფექტი და დღესდღეობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს თამაშობს 16-18%-ზე თვის განმავლობაში. კი ბატონო, და ბოლოს მინდა გითხოთ, კონფერენცია იმართება ბათუმში. ბათუმი Gaming Fest-ი, რაღაც კუთხით ვთქვათ, იქამდე სანამ გარკვეული რეგულაციები ამოქმედებოდა, შესაძლებელია უფრო მიმზიდველი ყოფილიყო ინვესტორებისთვის ამ მიმართულებით ჩვენი ბაზარი. რისთვის კეთდება ეს კონფერენცია მოკლედ? რა იმის ინვესტიციო კონფერენცია კონკრეტულად, ესე რომ ვთქვათ, რისთვის კეთდება, ეს ალბათ ორგანიზატორებს უნდა ვკითხოთ. თუმცა საქართველოს დღესდღეობით საკმაოდ მიმზიდველია აზარტული თამაშების მიმწოდებლებისთვის, რადგან საკმაოდ დიდი შეღავათები აქვთ გადასახადების კუთხით, ანუ საშეღავათო გადასახადები და ამ ინვესტიციო მიმზიდველობა შევინარჩუნეთ? კი, მაკუთხით აზარტული თამაშების მიმწოდებლებისთვის კი, ანუ საუბარია IT კომპანიებზე, რომლებიც აწარმოებენ, ესე ვთქვათ, ამ პროდუქტს. ძალიან ბევრი სპეციალისტი ჩამოვიდა საქართველოს, ძალიან ბევრი კომპანია გადმოვიდა საქართველოში და ეს იმას ადასტურებს კიდევ ერთხელ, რომ ბიზნესის ხელშეწყობა ყოველთვის პირიქით მომგებიანია ნებისმიერი ქვეყნისთვის და შეზღუდვა არაფერს არ გვაძლევს. შესაბამისად, უფრო აქცენტი იქნება გაკეთებული IT კომპანიებზე და იმ კომპანიებზე, რომლებიც ჩამოვლენ საქართველოში, თუმცა შეიძლება ოპერატორების დაინტერესებაც იყოს დღესდღეობით საქართველოს ბაზარზე შემოჭრას. მადლობა ბატონო გიორგი, წარმატებებს გისურვებთ. ველოდებით შეხვდეთ ფინანსთა მინისტროსთანაც გადაწყვეტილებას, რომელიც ბიზნესთან კონსულტაციით იქნება მიღებული. გიორგი მამულაიშვილი, სათამაშო ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე.